ხსნა იმიზნით, რომ საკონტროლო ფურცელი იყო არასწორად შევსებული და ჩაგდებული და შემდეგ ამოიღეს ეს საკონტროლო ფურცლები, შეავსეს თავიდან და შემდეგ მოხდა დალუქული ანუ ყუთების გახსნა, შემდეგ დალუქვა ხელახლა და საკონტროლო ფურცლის ხელმეორე ჩაგდება. მეორე საჩვენ არ დავწერეთ იმასთან დაკავშირებით, რომ 15 წუთზე მოხდა საკონტროლო ფურცლის ჩაგდება და მითითებული იყო 05 წუთი იმის დამალვის მიზნით, რომ არ დროულად არ გაიხსნა საარჩევნო უბანი. ჩემი აზრით ეს არის ძალიან საკმარისი მიზეზები, რომ ეს უბანი, რა ვიცი, ან დათლად გამოცხადდეს, ან ავიდეს კონტროლის კაცრი ზომების ქვეშ. საკონტროლო ფურცლის ჩაგდების შემდეგ დავაფიქსირეთ, რომ პირველი ამომრჩევლის მონაცემები არ იყო შეტანილი. ამიტომ ფრთხილად დავარღვიეთ ლუქის თავსახური, შევავსეთ ეს თავიდან კი არა, უფრო სწორად ჩავამატეთ ეს პირველი ამომრჩევლის მონაცემი და შემდეგ იქვე დავლუქეთ. ის იყო ეს დარღვევა, იმ რომ ლუქი გახსენით საჩვენებთვის? იყო ნამდვილად, მაგრამ ხა ისეთი დარღვევა არ იყო, იმიტომ რომ ჯერ კენჭისყრა დაწყებული არ იყო. ეს იყო კენჭისყრამდე. მე რა ყოველას ვაჩვენეთ, რომ ლუქი ეს არ იყო დარღვეული, ხელმეორედ გადაკრული ლუქი და შემდეგ დაიწყო კენჭისყრა. აი ეს იყო და ეს. დაგვიანებით გაიხსნა უბანიც, ხო, როგორც? ამის გამო, რადგან ეს პრობლემა შეიქმნა, 5 წუთით დაგვიანდა უბნის გახსნა.